თბილისის მერიის მიერ ჩატარებული კიდევ ერთი საადაო ტენდერი სარეკლამო კომპანია Outdoor-ში გარე სარეკლამო ბაზრის მონოპოლიასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფენ. კომპანიაში ასევე არადასტურებენ ბიუჯეტისათვის მიყენებულ 15 მილიონიან ზარალს. TV-სამთან კი გარე სარეკლამო სეგმენტის მონოპოლიაზე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ჯაბა სამუშია საუბრობს. სამუშიას განცხადებით გარე სარეკლამო ბიზნესის მონოპოლიაზე მერიის მიერ ჩატარებული ტენდერის პირობებსა და გაფორმებულ ხელშეკრულებას შორის განსხვავება მიუთითებს. მისი თქმით, დოკუმენტაციაში არსებული უზუსტობების გამო თბილისის ბიუჯეტს რამდენიმე მილიონიანი ზარალი მიადგა. სატენდერო პირობები არის დადებული, როდესაც კვადრატული მეტრ სარეკლამო დაბაზე ითხოვდნენ 18 ლარს. მაშინ როდესაც შემდგომ უკვე ხელშეკრულება რომელიც გაპოვნდა, იქ უკვე არის 6 ლარი. ეს ის სფეროა, სადაც შესაძლებელია შიდა დიფერენციაციაციდან განხორციელება. განხორციელდეს სეგმენტურად თავყოთ, თქვათ, გარე რეკლამის რაღაცა სახეობა და ცალკე გამოაცხადოთ ტენდერები. იმიტომ რომ შეიძლება ბილბორდზე სხვა სატენდერო პირობები დავაწესოთ. კომპანია Outdoor-ში ამ ეტაპზე სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ და მხოლოდ განცხადების გავრცელებით იფარგლებიან. გარე სარეკლამო სეგმენტში არსებულ მონოპოლიაზე არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს წარმომადგენლებიც საუბრობდნენ. მათი ინფორმაციით Outdoor-ის გარე რეკლამის ბაზრის 90% უკავია.